Sakartvelos premjer ministrma Vano Merabishvilma Karelis rajonis sopel Kvenat Kocaši adgilobrivi tamas Totlazis vašlis baghi daatvalira. Premjerma mebaghisgan moismina mosavlis moqvanisa da realizaciis problemebi. Merabishvilma mebaghes mosavlis dabinaveba realizaciistvis sakhmtsipos mier miqebuli konkretuli gadaqvetilebebi iradat gaasno. Ჩვენ ამ ბოლო წლებში მუშაობის შედეგად მივაღწიეთ და უკვე 40,000 ტონის ტევადობის მაცივრები გაკეთდა. Ჩვენ ახლა დავეხმარებით მათაც რომ იარონ რეგიონებში, რაიონებში და ნახონ თქვენი ხალხი, რათა შევინახოთ ის ვაშლი, შენახული იყოს და მთელი წლის განმავლობაში შეგეძლოთ თქვენ ასე ვთქვათ გაყიდოთ. Ჩვენი მოთხოვნა არა მარტო ჩემი, მთლიანად სოფლის მოსახლეობის, გლეხების, ფერმერების იქნება, რომ შენახვის პირობები ჰქონდეს ხილისა და ბაზრის მოპოვება გვიჭის ძალიან.